ეს საცოდავი, ეს საცოდავი. ეს საცოდავი და საბრალო კაცი, ბლյად, ეს ხაინდრავა, ბლյად, გამოდის ყველაფერზე, გამოეტყონება ტელევიზორში, გამოენძრევა. ის მეორე დედა ბოტყლული რაბიშვილი გვერდით უზის, ფუ მოგიტყანთ საქოცეთი და თემა. აი ის რაღაცა გაზიო თუ წყალია თუ რაღაცა არის, არ ვიცი მე მის დასახელება. წყალში არ იხსნებაო. შენ და ეგ ჟურნალისტი რო ქვია დედამოტყლულს ხო იხსნებით წყალში, ხო და თქვენი გახსნილი დედა მოვტყანვე. თქვენა ბიჭორებო, თქვენა რას ჩადიხართ, ვის რუსი ვარო იმან ერთხელ თქვა. შენ რუსი არა ხარ, შენ რუსი როგორ ხარ? შენ არც ქართველი, შენ ხარ ქოცი. თორე ნორმალურ რუსებს ვიცნობ, ძმაკაცები მყავს საქმე, დედის პროჩს აგინებენ. პუტინსაც, იმ პარტიასაც, იმ რუსეთსაც და ნეტა ამერიკამ ატომური ბომბი ესროლოსო, თვითონ რუსები ამბობენ ამას. შეყლეო შენ ვის მხარეზე ხარ, რაებს ბოდიალობ. წყალში არ იხსნება, ხაინდრავამ დააჭედა. წყალში არ იხსნება. შენ ხო იხსნები, შენი დედა მოტყან მე შენი მიხოცი არ იყოს. ლუსმანს რო აჭედებს კედელზე და თითში მოირტყამს რა ლუსმანს, იმ ჩაქუჩს რა და ოხ შენი დედა მოტყანო ჩაქუჩს აგინებს და მან რო დაუძახეს მიხო მაგაი დედა არ აყავსო, შენ ხო ყავს შენი დედა მოტყან მე შენი. თქვენა ბიჭრებო, იპრავებს თავს ეს ხაინდრავა. აი გადმოდის 1000 გესლი და საზიზღრობები, რომ აი იქნება შემოაბრუნოს რამენაირად, რაღაცა ჩალიჩობს, მანყუც ვაზელინი აქვს, აი ესე წასმული. შაჰაბას ის რო გამოდის აბდულშაჰიბი საჭიდაოდ, აი ესე აქვს ვაზელინში არის ჩამჯდარი, გამზადებულია რომ გაექანოს და ტყლიპოს თავი ბიძინას პროჩი, ბლյად. და იქ რაც შეიძლება ბევრი მაყუთი და ნაზა, მაგრამ უკან შეიძლება ვერც გამოხვიდე ძმაო, ჯან იქ დარჩე. ფუ რა საზიზღარი ხარ. მთელი ცხოვრება შენი სამშობლოს წინააღმდეგ რატომ მიდიხარ? შეყლეო შენა, რა დაგიშავეს ქართველებმა? შენი უჯიშო დედა მოტყანმე რა. და იმას კიდე ვინც მოუტყან დედის ტრაკი, ვინც შენ სტუდიაში დაგპატიჟებს და დაგიჯენს და გელაპარაკება. რა მიშვილთან, პედოფილი დედაშევეცი, ხურუშიანი ნაბიჭვარი, ეგ დედა მოტყნულები. აღარ მოგბეზდა ბიჭო, აღარ მოგბეზდა.